ყველაფერი გახდა ამაო სიყვარულის გარდა. როცა ადამიანი სიკვდილის სარეცელზე ხარ, მაშინ ხვდები, რომ ერთადერთი, რაც კი დაგრჩენია და რაც კი მიგაქვს, არის სიყვარული. დანარჩენი ყველაფერი ამაოა. დანარჩენი ყველაფერი ამქვეყნეურია. გახსენდება ყველა წყენა, როგორც პირადი, ასევე ის წყენა, რომელიც სხვას შეიძლება მიაყენე. ის რაღაცნაირი განსაცდელი, რომელიც შეიძლება შენი ქმედებით სხვას მიანიჭე, ან ის განსაცდელი, რომელიც შენ შეგხვდა, ეს ყველაფერი თავს იყრის შენში, სადღაც ნანობ, სადღაც ელოდები ღმერთთან შეხვედრას, სადღაც იმედი გაქვს იმის, რომ მას აუცილებლად იხილავ, იმიტომ რომ ამ იმედით ცხოვრობს ადამიანი, მაგრამ ერთადერთს დანამდვილებით ხვდები, რომ არაფერი არ არის ადამიანის ცხოვრება სიყვარულის გარეშე და აი აბსოლუტურად ყველა წამი ამაოა სიყვარულის გარეშე. ჩვენ ვცდილობთ, რომ დავიმკვიდროთ ჩვენი თავი აი ამ სამყაროში, ვცდილობთ, რომ ვიყოთ კეთილსინდისიერი, კარგი მოქალაქეები ამ ქვეყნის, მაგრამ გვავიწყდება ის, რომ ამ სოფლიურ ცხოვრებას აქვს დასასრული. დასასრული შეიძლება დადგეს ზუსტად ერთ წამში. ისე რომ ადამიანმა ვერც გაიგოს ეს, ვერც შეიგრძნოს, ვერც მიხვდეს, ისე დადგეს მის ცხოვრებაში აღსასრული და სანამ ხარ, სანამ ცოცხლობ, სანამ ჯერ კიდევ სუნთქავ ადამიანი, იქამდე ყველა სუნთქვა სიყვარულით უნდა გაჟღინთო და ყველას უნდა მიანიჭო ეს სიყვარული. არაფერი არ ღირს ადამიანის ფასად.